Şoad Gamşu Dobis, BMG-s gundi წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაც კაძე გაუძღვება. Premier-ministri Evrokavshiris sanktsiebis ganxortselebis sakitqebs saertoshorisos spetsialur zarmadgenels David O'Sullivan's da sanktsiebis sakitqebs Amerikis sheertobis shtatebis da gaertianebuli samkhos zarmadgenebs Elch James O'Brien's da Kumar Ayer shekhda. Shekhodraze quradgeba gamakhulda Rusetis tsinaamdeg datsebul finansur sanktsiebtan mimartebash sakartvelos mudmil koordinatsiaze Evrokavshirtan da saertoshoriso tanamegobrobastan khazi gaesva sanktsiebis tvis tavis aridebis prevensiis mis საქართველოს შესაბამისი სამსახურების ეფექტურ მუშაობას და ამ მიმართულებით, როგორც საქართველოს ევროკავშირის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს თანამშრომლობას. პრემიერთან შეხვედრამდე ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე დიდი ბრიტანეთის სანქციების აღსრულების მონიტორინგის ჯგუფის წევრები ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდნენ. Mat საქართველოში ექნებათ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ასევე სხვა სახელმწიფო უწყებებში და საკუთარი თვალით ნახავენ იმ კონკრეტულ ნაბიჯებს რომელიც ქვეყანამ გადადგა მიმართულებით რომ ქვეყანა მაქსიმალურად თანხმედრაშია საერთაშორისო ფინანსურ საქციებთან რომელიც დაწესებული იქნა ჩვენი პარტნიორების მხრიდან შეხვედრაზე ჩვენს პარტნიორებს მაქსიმალურად მიეწოდათ ინფორმაცია იმ კონკრეტული ნაბიჯების შესახებ რომელიც გადადგა ქვეყანამ და რომელსაც ჩი გააგრძელებს ამ მიმართულებით უნდა აღინიშნოს რომ საქართველოში მას შემდეგ რაც ჩვენს რეგიონში დაიწყო საომარი მოქმედებები არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა რომ საქართველოს გავლით რომელიმე ქვეყნის მიმართულებით მოხდარიყოს სანქციებული პროდუქციის ასე ვთქვათ ექსპორტი Rasa, cât trebuie să iau obrește, a fost monatul de mam, n-am știut cum business tan și a fost răscolit smov, distributor ta business asociației prezident Ivoș Ponie Gurte, papir de prieteni și eu am găsit almădi, romel ce a fost certi monatul de hop, iar Rodrig și zogadet și a fost răzăruga, cu asta nu ar să bulu situația, rau itare veședga, dar ai rodrig te cakit. Am găsit almădi, m-a dat loba moțul vestuist, trebuie să interese vestuist, n-am dulat, te hacem să ți sac mă od de surprize, o da madloba minda, a da uhadu piradat, Eurocaușiris, el s-a cartoloși, a ganat chatul la saci, rod da mimitul, rogur s-a cartolos distributor, ta business asociații, prezidenti, iho, s-a cma od, s-a interesat și hodra, iho, ak, ola za uprometa, ci raza, iho, urad reba, gama hui lebuli, rog, s-a cartoloris iskoi hana, romelic, თავის დროზე სანქციებს არ შეუერთა, თუმცა თქვა ამის მიმართ რაღაც გარკვეული აგრესია ნამდვილად და რაღაც ესეთი მიმართულება მათი მხრიდან ნეგატიური ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ აქ საკმაოდ ბევრი საკითხი იყო, რაზეც შიდა განხილვები იყო, რაზეც ალბათ არარელევანტური ახლა ვისაუბრო, იმიტომ რომ იქ რამოდენიმე ასოციაცია ესწრებოდა კიდე და ალბათ უფრო დეტალურად რომ არ ვისაუბროთ დღეს, ჯობია ცოტა უფრო სხვა თემებზე ვისაუბროთ. Თუმცა, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რა იყო, იცით, ახსნილი, რომ ბიზნეს სექტორის წარმოდგენა ინტერესებს იმ მომავალზე, რომელიც გველოდება უახლოეს მომავალში და მათ აინტერესებს თანაცხოვრება როგორი უნდა იყოს ჩვენი ევროპასთან, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ კანდიდატის სტატუსისთვის ვიბძვით, ვაკეთებთ ყველაფერს, განსაკუთრებით ბიზნეს სექტორის ჩართულობა საკმაოდ მაღალია, მაღალი არის ჩართულობა რიგი ასოციაციების, იმიტომ რომ არერთ შეხვედრა ქონია იგივე ევროკავშირის ელჩთან 12 პუნქტიან შეთანხმებასთან დაკავშირებით, არაერთხელ გვისაუბრია, თქვა რა არის დამატებით ამისთვის საჭირო და სწორედ ნახეთ გამახვილებული რაზე იყო ყურადღება. Ну, в ახლოს პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს ომი, რომელსაც ახორციელებს რუსეთი, არა მარტო უკრაინის მიმართ, არამედ ზოგადად კონტინენტზე, როგორ თქვათ, იგივე იყო იქ ნახსენები, არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გადამწყვეტი. Სავარაუდოდ მალე დასრულდება, თუმცა სანქციების შერბილება უახლოეს პერიოდზე ალბათ 5 წელი, 7 წელი, 8 წელი, 10 წელი ჩვენ არ უნდა ველოდოთ რუსეთის მიმართულებით გასაგებერო დღეს შეერთებული არ ვართ სანქციებს, მაგრამ ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენი მიმართულება გასაგებერო შეერთებული არ ვართ კონკრეტულ სანქციებს, ანუ ისეთ სანქციებს საქართველოს ვერ უწესებს, ეს არის საერთაშორისო სანქციები რომელიც შეგვიზდა ჩვენ და ავასრულოთ, რას ელოდებიან ერთი ჩვენი ქვეყნისგან და ბიზნეს სექტორისგან, ანუ ეს თუ გაიგეთ შეხედვით. პირველი ელოდებია, რა თქმა უნდა, ბიზნესისგან, რომ ის ნაბიჯები, რომელიც არასწორი იქნება, არარელევანტური იქნება, არაპარტნიორული იქნება ევროკავშირთან, რომელთანაც დაახლოება ჩვენ უფრო მეტად გვინდა. Ну, ალბათ ეხა სამართლებრივად ალბათ უფრო მორალურად, იმიტომ რომ სამართლებრივად ჩვენ სანქციები არ გვაქვს დაწესებული და შესაძლებელია, თუმცა იქ იმაზეც იქნა გამახვილებული ყურადღება, რომ თქვა იგივე სახელმწიფოც მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებს, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის კერძო სტრუქტურები, კერძო სექტორის ჩართულობა, რადგანაც მაგალითად იგივე არ ფსიამოვნებს, რომ არის პირდაპირი რეისები, თქვა რუსეთ-საქართველოს მიმართულებით განახლებული, მაგრამ
თქვათ, კერძო სექტორის გადაწყვეტილება არის ეს ჩვენ აქ ვერჩავერებით, მაგრამ ეს არ უნდა იყოს დამატებით პრევენცია, რომ თქვათ, სანქცირებული პროდუქტი თვითონ სანქცი, რაც არის, ნუ ძირითადად ხო გესმის, აქ არის აი მიკროჩიპებზე ლაპარაკი, რომელიც სამხედრო მიზნებისთვის იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ ძალიან ნათლად იყო იგივე ჩვენი მხრიდან ახსნილი, რომ არანაირი ემბარგო არ არის, არანაირი სანქცია დაწესებული არ არის რუსეთის მიმართ, არც იქიდან თქვათ სხვადასხვა ქვეყნების მიმართ, food and beverage, ანუ პროდუქტებზე და ნუ სასმელებზე. ამიტომ ცოტა სამწუხაროდ ყველაზე ხა ჩვენთვის ტკივნეული რაც არის ჩემი ასოციაციის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და რაზეც მე გავამახვილე ყურადღება არის ის, რომ ჯერ კიდევ ჩვენთვის ტრადიციული ბაზარი არის რუსეთის ბაზარი, იმიტომ რომ ძირითადად პირველადი მოხმარების პროდუქტები, რომელიც საქართველოში არის, ჯერ კიდევ რუსეთიდან შემოდის, რატო? იმიტომ რომ ლოჯისტიკურად არის ძალიან ახლო, არის გაცილებით უფრო იაფი, ხარისხი არის მაღალი და რა თქმა უნდა, ფასიც შედარებით ევროპული პროდუქტისგან არის საკმაოდ იაფი. ამიტომ დამოკიდებულება არის მაღალი. მათ შორის იგივე რო ვისაუბროთ ქართული წარმოების პროდუქტებზე, იგივე ფერმერების მოყვანილ პროდუქტებზე, ანუ დამოკიდებულება საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ ჩვენ ევროკავშირის წევრ ქვეყნების ბაზარზე მოხვდეთ, საკმაოდ დიდი სამუშაო არის ამისთვის ჩასატარებელი მინიმუმ. იმ სტანდარტებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ, რა მოთხოვნებიც აქვს და ეს ძალიან ხაზგასმით იყო იქ აღნიშნული, რომ სტანდარტების მოხსნას არავინ არაპირებს, პირიქით საქართველო უნდა შეუერთდეს იმ სტანდარტებს. ამ სტანდარტებთან შეერთებას საკმაოდ დიდი რესურსი ჭირდება, რაც ჩემი მხრიდან ისევ საკმაოდ ღიად იყო ახსნენ, რომ ამის საკმაოდ დიდი რესურსი უნდა ჩაიდოს. ამას რა თქმა უნდა ვერც მარტო მწარმოებლები ვერ შეძლებენ, ვერც მარტო ფერმერები ვერ შეძლებენ და აქ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის უფრო აქტიური მხარდაჭერა, რა თქმა უნდა ეს სახელმწიფოს გარეშეც წარმოუდგენელია. ამიტომ აი ეს იყო ძირითადი საკითხები ალბათ ჩვენ, რაზეც ვიზაუბრეთ, იმიტომ რომ ფაქტია, ჩვენ მომავალს ხედავენ ევროპაში, ეს ძალიან ნათლად ჩანდა და რაც ჩემთვის პირადად სასიამოვნო იყო. პერსპექტივაზე იყო საუბარი? ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსი ამ თემასაც თუ შეეხეთ, იცით რა თქმა უნდა შევეხეთ და იქ ღიად იყო ახსნილი, რომ თქვათ იქ რამოდენიმე ქვეყანაზე იყო საუბარი, ეხლა დეტალურად არ ჩამოვთვლი, ერთ-ერთმა ქვეყანამო ღიად თქვა, რომ მას არ ჭირდებაო თქვათ მისთვის ზედმეტი სტატუსიო, მაგრამ საქართველოს ხრიდანო პირიქით აქტიურია ჩართულობა, თქვა აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ სტატუსი მიიღოთ, მაგრამ ჩვენთვის გარდა თქვა სახელმწიფო მოხელებისა ძალიან მნიშვნელოვანია გავიგოთ ბიზნესის აზრი, რას ფიქრობს, რამდენად არის მომზადებული, იმიტომ რომ კარგი თვალ გაგიღებთ პირობითად იყო ესე რომ გაგიღებთ ევროპის კარს, მაგრამ საკმაოდ რთული იქნება თქვენ ამისთვის დღეს მზად არ ხართ, საკმაოდ ცეთი გზა არის კიდე გასავლელი, ამ გზას ან ჩვენ ძალიან სწრაფად გავივლით, ძალიან ბევრი რამ არის ჩვენზე დამოკიდებული, ან ნუ ეს გზა ისეთი გძელი იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც ცალსახად გასაგები იყო თითოეული ჩვენთაგან ისთვის, რომ სანქციების მოხსნას უახლოესი პერიოდი, ანუ ეს ალბათ მინიმუმ 5, 7, 8, 10 წელი არაპირებენ და ჩვენ ამისთვის აუცილებლად მზად უნდა ვიყოთ, ბიზნესი ამისთვის მზად უნდა იყოს, ამიტომ რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს დამოკიდებულება რუსეთის ბაზარზე, თუმცა აქ აქტიური უნდა იყოს კვლავ ალბათ რაც მე დავაფიქსირე იქ ხაზგასმით, აქტიური ჩართულობა უნდა იყოს ევროკავშირის მხრიდან, ამერიკის მხრიდან, რომ პირველ რიგში ცნობიერება გაიზარდოს თქვათ გაზა თქვათ სწავლა, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ ვისწავლოთ ჩვენმა მოსახლეობამ ისწავლოს, კონკრეტულად ბიზნესმა ისწავლოს და იმ ადამიანებმა, იგივე სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ვინც არიან ჩართული, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ევროპულ ბაზარზე მოხვდეთ და ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს აი ამ პროცესების გადალახვა, იმიტომ რომ რაც უფრო აღალი იქნება დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე, როგორც ექსპორტით, აგრეთვე იმპორტით, უახლეს პერიოდში უფრო მეტი პრობლემის წინა შეიძლება დავდგეთ. ამაზე ყოი კონკრეტულად ხაზგასმით საუბარი. ასე რომ ის, რომ მომავალი ევროპული გვაქვს, ცალსახა იყო მათი საუბრიდან, რაც ყველაზე სასიამოვნო იყო პირადად ჩემთვის და არაერთი წარმომადგენლის და იცი რა, ყველაზე უფრო მეტად ხო რაღაცა უფრო მეტი სტიმული გაგვიჩნდა იმის, რომ დარწმუნებული ვარო ძალიან მალე მაფსაც მივიღებთ და უფრო მეც გავაკეთებთ კიდე ერთობლივად, იმიტომ ბიზნეს სექტორის ხრიდან ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მათთვის გაეგოთ ის საჭიროებები, რომელიც ბიზნესს ჭირდება და არა ვთქვათ ნამდვილად არ ყოფილა კონკრეტულად საუბარი რომელიმე კონკრეტულ ან კომპანიაზე ან ორგანიზაციაზე ან რაღაც კონკრეტულ პროდუქტზე, აქ ხო ძალიან ზოგადი საუბრები, რომ ბიზნესის ცნობიერება გაიზარდოს, რომ მათი პასუხისგებლობა არის თავიანთ თავზე აიღონ, რომ ის აქცირებული კონკრეტული რაც არის დასანქცირებული, რომ მათი პასუხისგებლობა არის, რომ
ar moxtes rusetis bazar sakartvelos gavlit. Ribat, madloba Ivačonias, romes distributor ta biznes asociatsiis prezidentia, madloba saintereso obristvis, svemshtobebit. Masta ganogzopeters ukve. Is sva temebit saministros sherbilebuli pozitsia da klinikebis tarchenili kitqvebi, kanon proektshi romelis sasamartos tanqobis garashe klinikebis shemotsmebis sashvalebas izdleva randomime tsvleba shevida. Gamoiqo 4 shemtkhova, ra drosats maregulirebeli shezleps samedicino datsebulebas shesvlas, tumtsa shetqobineba sasamartlosats unda gaugzavnos, romis clinica și șevida da itchos amis da dasturaba ristusat 72 saatia gansazghuli chanatseli kanon proektshi jandatsvis sektoris mtsave kritikis fonze gachta aseti shemtkhovebi ki aris patsienti satchivari administratsiuli organos mimartva mas mediashi vrtseldeba informatsia klinikashi raime dargovis taobaze da dedis akhalshobelis an baushis gardatsvaleba soret am 4 shemtkhovashi klinikashi maregulirebli shesvlis akhali protsedura imushaobs rogorc aghmochta klinikebi am tsvlelobebit maqopilni ararian Tatkma იყო ის ჯანდაცვის სამინისტროსთვის რომ პირველი კომიტეტის პირველი მოსმენის შემდეგ ცვლილებები მუხლებრივად უნდა გაგვეულო სექტორთან ერთად ხო იყო ასეთი დათქმა ამაზე ხო შევთანხმდით ვის არ ჯანდაცვის სამედიცინო კლინიკების ნაწილს ჯანდაცვის სამინისტრო არ შეხვედრია თუმცა შეხვედრინა რომ შეხვდებოდნენ უფლებამოსილების გაზრდა მოხდა სრულიად ახალი ჩანაწერების შემოთავაზებებით დღეისათვისაც კიდევ ურეგულირებელი და უცნობი შერჩევითი კონტროლის მექანიზმი უცებ გახდა 1-დან 3 და სანებართო პირობების შემოწმება რომელიც კონტროლის ცალკე მექანიზმია ისიც უცებ გახდა 3. Ეს ერთი შეკითხვა არის და ვფიქრობთ რომ რეალურად სასამართლოს ფილტრის აღდგენა მოხდა, მაგრამ ამის დასაკომპენსირებლად ახალი ჩანაწერები გაგვიხდა და საკმაოდ კრიტიკულია საკითხები, იმიტომ რომ სასამართლოს ფილტრის არსებობა ყველა მხარემ ძალიან მართლზომიერად და საჭიროდ მიიჩნია და ვფიქრობთ ამ შემთხვევაში ცოტა გვერდისავლა შეიძლება ჰქონდეს. ადგილზე აღსრულებას მე არ მესმის, რამდენად ეს შესაძლებელია საერთოდ იყოს სწორი. Ეს რა არის რაღაც რა ვიცი შუქნიშანი სადაც რო გაევლი ჯარიმა უნდა მიიღო რა თუ გეყვედი არ გიკეთე ან წითელი გაიერე სადაც საავადმყოფო ამ საავადმყოფოში მილიარდი რამ არის და მილიარდი რაღაცის ყველაზე რთული ბიზნესია თუ კი რამე არსებობს რა მე თაობებს ვიწყევლი რომ დავიწყე აქ მუშაობა გავჭაღარავდი სადაც რა ვიცი დამჭა თმა სხეულზე ძალიან რთულია ურთულესია და თუ კი ამ ბიზნესის რომელიც არის ყველაზე კეთილშობილური თან ბიზნესი კეთების საშუალება არ გვექნება, ნუ დაგუპებით ძალიან გაგვიჭირდება. იცით რომ კლინიკა ზოგადად ძალიან სპეციფიკური დაწესებულება არის, აქ კუნალობენ ძიმე პაციენტებს, ამიტომ ზუსტად თუ არ იქნა განსაზღვრული ის საფუძვლები, რის გამოც მარეგულირებელი შედის კლინიკაში და შესაბამისად ასევე ოპერატიულად ამ შემოწმების მიზანშეწონილობა თუ არ იქნა განსაზღვრული, ცხადია რომ ამან თეორიულად გარკვეული პრობლემები შეიძლება შექმნას. Atom ar uzgo da am sulebeps din consultație bicherzo sector tan aguareps tu ara saptheps canon și da zusteba dar a problema turi sa kitrebi rceba kide ugata sa cuati mai ia maharashvili simon khachinashvili sa khelobi sa unesto to klinikis directoria sa akmis kurs pirda prietashi galvotno mai ia mogesalmebit matloba tkveni droistis mogesalmebit pirvel rikshi es kitkva ar vici tkven ta ramdena daris ratom ar uzgo da cin consultatsiebi magram garkozia chedegi romelis dadga me gulisqop natsilobri sherbilebas ამ სიახლეების და ცვლილებების მაინც კერძო სექტორის ჩართულობით მოხდა ყოველ შემთხვევაში იმ პროტესტით რომელიც კერძო სექტორს ჰქონდა. აი თქვენ როგორ შეაფასებდით აი აქამდე როგორც მოведით და თქვენთან ხო არ ყოფილა თქვენ ხო არ ყოფთ ხართ ჩართული აი მე კონსტატაციებში. რა თქმა უნდა ვიყავით ჩართული როგორც ასოციაციის სამეთვალყურო კურორის საბჭოს თავმჯდომარე ეს იყო პირველ მოსმენამდე ჩვენი ჩართულობა გამოიხატა იმაში რომ კანონ პროექტი როდესაც ნახეთ გაჩნდა ბევრი კითხვის ნიშნები ჰქონდა წინასწარ შეხვედრა ჯანდაცვის კომიტეტთან მანამ სანამ პირველი მოსმენა იქნებოდა დარგობრივ კომიტეტებსაც ესწრებოდით რომ ჩვენი პოზიცია დაგვეფიქსირებინა და მოგვესმინა მათი პოზიცია და ზუსტად აი ამ პირველი მოსმენის მერე იყო დათქმა რომ ანუ შეცვლილებები შევიდოდა ნუ თავარი ყველაზე პრინციპული რაც იყო ეს იყო სასამართლო რგოლის არ არსებობა წინა პროექტში
და ეს ცვლილებები შევიდოდა და მოხდებოდა კონსულტაციები, გაგრძელდებოდა კონსულტაციები სექტორთან, ნუ თუმცა ნუ ეს შემდგომი კონსულტაციები ნამდვილად არ გაგრძელებულა. Რა ცვლის ეს დაზუსტება და სასამართლო რგოლის გაჩენა იმ დათქმით, რომ ეს იქნება პარალელური პროცესი, როდესაც ეს 4 შემთხვევა იქნება სასამართლოს მიმართავენ და შემოვლენ კიდევაც. Ანუ რამე რისკებს, რომელზეც საუბრობდა კერძო სექტორი, აზღვევს? Რა თქმა უნდა, სასამართლო რგოლის არსებობა ყოველთვის ფილტრია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩანაწერი კვლავ იძახის, რომ გაფრთხილების გარეშე, წინასწარი გაფრთხილების გარეშე შემოვა, რაღაცა ის იმ 4C-დან ერთ-ერთის შემთხვევაში, მაგრამ მაინც ვალდებული იქნება, რომ მიმართოს სასამართლოს. Mainz filtrea, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მეტად ობიექტური იყოს ასეთი ტიპის შემოსვლები და რაც თავარია აღსრულების ნაწილში, აი იქ იყო ერთ-ერთი პუნქტი შეჩერება, რომელიც პისერ აღსრულებაზე, ანუ აქაც სასამართლო რგოლი იყო ამოვარდნილი და დაემატა, რომ სასამართლოზე რაღაც 48 საათში, ანუ განხილვაზე დასწრების უფლებით, აქეთამ ხარის, ანუ სექტორის ხრიდან. Თუ ჯარიმა იქნება, შეიძლება გაიყინოს თუ მიმართა, თქვათ, კონკრეტულმა კლინიკამ სასამართლო. Ეგ კიდე მესამე საკითხია. Ანუ არა, ეგ მესამე საკითხია. Პირველი საკითხი იყო შემოსვლა ყველანაირ სასამართლოს ნებართვის გარეშე, შეჩერება ყველანაირ სასამართლოს ნებართვის და განხილვის უბრალოდ ჩვენი ჩართულობის გარეშე, აი ეს ორი ნაწილი მოგვარდა. მესამე ნაწილია ეს ჯარიმების ნაწილი, სადაც ას ისე კვლავ ბევრი კითხვის ნიშნებია და სამსჯელოა, იმიტომ რომ სექტორი ხედავს საკმაოდ მაღალ რისკებს ამ მიმართულებით. რატომ? აი ეს არის ძალიან კარგად განსამარტი. იმიტომ არა, რომ გასაგებია ჯარიმის ოდენობა უნდა იყოს რაღაც ადეკვატური იმ დარღვევის, რა დარღვევად შეიძლება აღმოაჩინონ. Მაგრამ ყისიერი აღსრულება აქამდე ესე იყო, სასამართლო წვიტავდა რაღაცა კონკრეტული თანხის ფარგლებში, იქიდან გამომდინარე, რომ განხილვა ხდებოდა სექტორის ჩართულობით, და უშოთ სასამართლო გადაწყვიტავდა, რომ არა 10000-მდე არის ეს ჯარიმა, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ კლინიკას დაეკისრება 8000, ან 10000, ანუ აი ეს არჩევითობა მოიხსნა, და როდესაც ესეთი არჩევითობის საშუალება აღარ რჩება, უბრალოდ აი ამ ჯარიმის ოდენობაში, თქვა თუ არა უმეტეს, არა ნაკლებ და სასამართლოს გადაწყვეტილებაზე არ არის დამოკიდებული, აქ ძალიან კრიტიკულია ის კრიტერიუმები, რა კრიტერიუმებითაც ასე მარტივად შეძლებს ნებისმიერი ინსპექტორი შემოვიდეს და შეაფასოს ამა თუ იმ დარღვევის წონა და შესაბამისად ფასი, ხო? ეს კრიტერიუმები კაპიო არის? ბატონო, კრიტერიუმები, რომელთა შეფასდება ეს ყველაფერი, სად არის, ასე ვთქვათ, კაპიოდ არის გაწერილი? Არ არსებობს, არის ჩანაწერი კანონში, რომ ამ კანონის მიღებას უნდა მოყვეს შემდგომში უკვე რაღაც თავრობის დადგენილებები, მინისტრების ძალები, რომლებიც რა თუ რაღაცა იმ პროცესებს, ასე ვთქვათ, დარეგულირებს. თუმცა არსებობს ბევრი მარეგულირებელი დოკუმენტი უკვე და აქამდე რითიც მოწდებოდა კლინიკები, არის ბევრი სხვადასხვა დადგენილებები, ბრძანებები, 36 დადგენილება, რომლის ფარგლებშიც არსებობს ხო ამ შემოწმების კრიტერიუმები, ეს არის ინფექციის კონტროლის, ანებართო პირობები, სალიცენზიო და ასე შემდეგ. Da, nu, manam sanam, albat raga zamatebit kriteriumebi ar gachteba, es instrumentebis savaraudot isev gamoqenebuli ikneba, tuntsa am instrumentebtan dakavshirebitats ara ertkhel guisaubria chven saministros tsarmomadgenlebtan, rom es instrumentebits gasamartia, rodesats eseti kontrolirebadi khteba, es agar ari kwe regulatsia mkholo, dan zalyan aktivuri da ესეთი საკმაოდ აგრესიული კონტროლზე გადადის, მაშინ აი ზუსტად აქ არის ძალიან დიდი პრობლემა, რომ ძალიან კაფიოთ უნდა იყოს გაწერილი და წონა უნდა ქონდეს თითოეულ დარღვევას. არ შეიძლება ყველა ტიპის დარღვევა რაღაც ერთი წონით შეფასდეს, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც გადასაწყვეტი და დისკუსიის საგანს წარმოადგენს და ამ ახალ ცვლილებაში ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჯერადობის გაზრდა. Იმიტომ რომ ჯერადობის გაზრდა, ეს უბრალოდ 3 და 5-ზე არ არის ლაპარაკი, ანუ ლიცენზირებაზე 3 გეგმიური, სანებართო პირობებზე 3 გეგმიური, აი IMC-დან გამომდინარე, ნუ რომელშიც ასევე კითხვის ნიშნები, ხა მასმედია იცით, ანუ იგივე Facebook-ზე რა ტიპის კომენტარები შეიძლება იყოს და ნუ რაღაც დაუმთავრებელია მაშინ ამაზე რეაგირება. კიდე 3, ეს უკვე 9 გამოვიდა.
Da, amas ემატება ის, რომ არსებობს ახალი უკვე შემუშავებული და დამტკიცებული ახალი სტანდარტები, რომელიც არის სანებართო პირობები, ანუ ამ ცხრას ზემოდან ალბათ დაემატება კიდე უკვე მიმდინარედ ყველა ახალ სანებართო პირობაზე, ანუ როგორც იქნება. Კარგად, ბევრი გამოდის. ჯამში უნდა შემოვიდნენ. ჯამში ბევრი გამოდის. გავატარე მაია, აი გრძელვადიან პერსპექტივაში მინდა რომ შევხედოთ ისეთი დიდი თემაა, მაგრამ აი ნაწილობრივ მაინც რომ იქნება მოასწროთ ამაზე პასუხი. გრძელვადიან პერსპექტივაში რას ცვლის? Აქ ორი მხარეა, ერთი თქვათ მომხმარებელი, პაციენტი, მეორე მხარეს არის კლინიკები, რომელიც ბიზნესურად ძალიან კომპლექსური ბიზნესია, ტექნოლოგიური ბიზნესია, რომელიც ძალიან დიდ ინვესტიციებს მოითხოვს. Da, misi sa investiția mimzidul, maximal urat unda igos magali, rom vigatsam, gadat scuitos rom, tanamedroi, clinica șekna sa așenosta, harishen imam sohoreba gatsios. Amitom, gzevodnie perspectiva și rașețulis, erti sa investiția mimzidul obit, ta isro harishen clinica vida, imam sohoreba de tehnologie, mi-i vigota, mi-au retcat, imam sohoreba blebiște, s regulația, nu. Ruavconot, sa sargeblu ikneba, gzevodnie și tu, sargeblu e nobaro gorikneba. Იცითაი მარტო ამ კანონის კუთხით რომ შევხედოთ შეჩერების პუნქტის დამატება არ არსებობდა აქამდე შეჩერების მექანიზმი არ არის ცუდი ოღონდ იმ დათქმით რაც უკვე ასეც უკვე ვისაუბრე რომ ძალიან კაფეო კრიტერიუმები იქნება ამ შემთხვევაში შეჩერება რა თქმა უნდა ჯობია იმიტომ რომ როდესაც რაღაცა ისეთი პირობა ირღვევა კლინიკაში მომსახურების რომელიც პირდაპირ შეიძლება აისახოს პაციენტის მომსახურების ხარისხს შეჩერება ყველაზე მარტივი და ასე ვთქვათ ოპერატიული ხერხია მანამ სანამ არ გამოსწორდება და ეს არ ნიშნავს ვთქვათ საერთოდ კლინიკის თვის ჩამორთმევას ნებართვის. Ну, ესეც იყო მოტივი განსა და იმ პირობებში თუ კი კრიტერიუმი მკაფიო იქნება, თუ კი სასამართლო და უკვე სასამართლოს ნაწილი დაემატა რომ განხილვაში მონაწილეობას მიიღებს კლინიკა, ну, ეს პუნქტი ალბათ დადებით შედეგს გამოიღებს. Თუმცა გრძელვადიან პერიოდში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ და ასოციაციის მთლიანად ყველა შემავალი კლინიკის და ალბათ სხვა კლინიკების დამოკიდებულებაც აბსოლუტურად პოზიტიურია იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც მიდის ხომ ეს ახალი სტანდარტები, იქ ტექნიკურ საკითხებზე არ საუბრობ ხა, რომელიც შეიძლება განსჯის საკითხი იყოს, მაგრამ მთლიანობაში ანუ ახალი სტანდარტები, სანებართო პირობები, ახალი სანებართო პირობები, ორი უკვე მიღებულია. Დაემატა თქვათ ინსულტი, დაემატა და ნუ გაგრძელდება ამის მიღება. Ეს არის ერთი მხარე, რომელიც აი ამ ხარისხის უზრუნველყოფაზე იმუშავებს. საერთაშორისო აკრედიტაციის სავალდებულო გახდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის კლინიკა, რომელიც ამ საერთაშორისო აკრედიტაციას აიღებს, ნამდვილად სხვა ეტაპზე გადავა თვითონ ფუნქციონირების, სხვანაირად აკრედიტაციას ვერ მიიღებს და რა თქმა უნდა ესეც იქნება პოზიტიური გავლენა მომხმარებლის თვალსაზრისითაც და რა თქმა უნდა კლინიკებისთვისაც, იმიტომ რომ კლინიკის ადმინისტრაციისთვის გამართული სერვისები რა თქმა უნდა ძალიან მომგებიანი და კარგია. Აი ზუსტად აქ არის ამაზეა საუბარი, ანუ სამი დიდი რეფორმა მიდის, ფინანსური, აი ხარისხის მიმართულებით და სტანდარტები და აკრედიტაცია და ამ სამი რეფორმის სწორად განხორციელება ზუსტად საწინდარი იქნება შორს მიმავალ მიზნებთან თუ შევხედავთ, რომ გაუმჯობესდეს ზოგადად სექტორის ფუნქციონირება და ხარისხიანი მომსახურება მიიღოს მომხმარებელმა. მაგრამ აი ესეთი კონტროლის მექანიზმების დამატებით, იმიტომ რომ ეს ისედაც რეგულირებადი დარგია, როგორც აღნიშნეს, არისო ვთქვათ გაშვებული რეგულირების მიღმა ძალიან ბევრი მექანიზმი არსებობს, რომლის მეშვეობითაც ხდება კლინიკების შემოწმება და უნდა ხდებოდეს თავისთავადია, მაგრამ დამატებით კიდევ ესეთი რაღაცნაირი კონტროლის და მეტი დამჟელობითი მექანიზმების შექმნა, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნებს აჩენს. იქ რაღაცა თვითონ პარტნიორობის და თანამშრომლობის ფორმაც არ ყვევს, იცით, პარტნიორობა სექტორს და სახელმწიფოს შორის, თუ პარტნიორობაზე ვსაუბრობთ, ეს არის ზუსტად, რომ მოისმინოთ ჩვენი პოზიცია, მოვისმინოთ მათი პოზიცია, შევჯერდეთ რაღაცა საუკეთესოზე, მაგრამ როდესაც გადახრა ხდება ერთი მხარის და მაქსიმალურად კონტროლზე ორიენტირებული, რა თქმა უნდა, აქ მეტ რისკებს დაინახავს. მითუმეტ ეს პარტნიორობა და საუბარი სექტორთან, როცა ასეთი მასშტაბის რეფორმები მიდის ამ პერიოდში, მნიშვნელოვანია ალბათ, რომ გარკვეული შეცდომები არ იყოს დაშვებული და ეს რეგულირებაც ალბათ რაღაცა შუალედური იყოს, ისე რომ სექტორი არ დააზიანოს.
მოიხსენოს, მეტად არ დაამძიმოს, ვთქვათ, მდგომარეობა, რომელიც ისედაც რეგულირებადია, როგორც თქვენ ახსენეთ. გალბატონ მაია, მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესოა თქვენთან საუბარი, თუმცა ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ ამოიწურა. მაია მახარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, სიმონ ხეჭინაშვილის სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი. მადლობა მას ჩართულობისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია, 17:40 წუთზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.